ქართველი მორაგბეები გვიანღამით სამშობლოში დაბრუნდნენ აეროპორტში, მათ სპორტის მინისტრი და გულშემატკივრები დახვდნენ. საქართველოს 18 წლამდე მორაგბეთა ნაკრები ევროპის ვიცე-ჩემპიონია. ქართველი მორაგბეები საფრანგეთის ქალაქ ტულუზაში ევროპის ჩემპიონატის ფინალურ შეხვედრაში მასპინძელთა ნაკრებს დაუპირისპირდა და ანგარიშით 57-0 დამარცხდა. ტურნირზე საქართველოს 18 წლამდეთა ნაკრებმა მეოთხე ფინალში ირლანდიელ თანატოლებს ძლია, ნახევარფინალში კი იტალია დაამარცხა. ესეთი რამ არ მომხდარა სპორტის სათამაშო სახეობებში ნამდვილად. პირველები არიან ეს ბავშვები, ვინც ფინალში გავიდნენ და ვერცხლის მედლები მოიპოვეს თავის ქვეყნისთვის. დიდი რამ მოხდა, ეს მართლაც გმირობა ჩაიდენეს ჩვენო ახალგაზრდებმა, იმიტომ რომ მათ დიდი სიხარული აჩუქეს ჩვენ ძალიანად ქვეყანას. მე მინდა მოვულოცო როგორც მოთამაშეებს, მცველებს, საექიმო პერსონალს, ფედერაციას რაგბისაც, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი კიდე მომავალი დიდი წარმატებების, რასაც რაგბი ჩვენ გჩუქნით. ბიჭებს ძალიან აგვიჭირდა თამაშების თამაში, მოთამაშეების თამაში, მაგრამ რომდე ვიბრძოლეთ და შედეგმაც გამოიღო. ზოგადად გამოიღო შედეგი. ემოციები არ ავიღო. ეს ხალხი რო დახვდა, ასეთი ემოცია არ ვიცი რა. ეს აღწერილი ემოცია არის ჩემთვის პირადად.